გამარჯობა, ეს გადაცემაკვირის აქცენტია. მე კი ჟურნალისტი თაკო ფეიქრიშვილი ვარ. მცირეხნიანი პაუზის შემდეგ კვლავ ვბრუნდებით სტუდიაში სტუმრებთან ერთად. ჩვენი გადაცემის თემა კი სასტუმროები და მათთვის დაწესებული რეგულაციებია. მე რამდენიმე რეგულაციას გაგაცნობ, სადამ გადაცემას დავიწყებ. სასტუმროს ოპერირებისას სავალდებულოა შემსვლელთა თერმოსკრინინგი, ტემპერატურის დისტანციური მზომით ან ვიდეო სკრინინგით. საერთო მოხმარების სივრცეებსა და ოთახებში ხშირად შეხებადი ნივთების პერიოდული დეზინფექცია. ზედაპირების 2 საათში ერთხელ დამუშავება, ოთახების 4 საათიანი განიავება. სასტუმროს მიმღებში სავალდებულოა გამჭვირვალე დამცავი ბარიერის მონტაჟი და პერსონალის აღჭურვა ნიღბებით. თუ კი სასტუმროს აქვს კვების ობიექტიც, მაშინ ემატება სხვა რეგულაციებიც, მაგალითად ინდივიდუალური გამასპინძლების მეთოდი, შვედურ მაგიდასთან გამჭვირვალე ბარიერის მონტაჟი და პროდუქტის მიწოდება მხოლოდ პერსონალის მიერ. მაგიდის გადასაფარებლები უნდა იყოს მაქსიმალურად შეზღუდული ან ერთჯერადი გადასაფარებლები ჩანაცვლებული. ეს არის არასრული ჩამონათვალი იმ რეგულაციების, რომლის შესრულებისთვის ვალდებულება აქვთ სასტუმროებს და დღევანდელ გადაცემაში გავიგებთ, ვინ შეასრულა რეგულაციები, ვინ ვერ ასრულებს, ვინ უარს ამბობს საერთოდ ეკონომიკურ საქმიანობაზე. და ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან საოჯახო სასტუმროს მეპატრონე, საოჯახო სასტუმრო მესხურიოდას მეპატრონე ქალბატონი მანანახი თარიშვილი და დანიშნულების ადგილის მართვის ორგანიზაციის მარკეტინგისა და საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერი ქალბატონი თეონა ჟუჟუნაძე. მოგესალმები, დიდი მადლობა სტუდიაში მოგწონებისთვის. ძალიან დიდი სკაფტო სტატუსი თეონა, ამიტომ მეც გამიჭირდა ამოდი. დავიწყოთ გადაცემას სასტუმროებზე საუბრით. პირველ რიგში ქალბატონ მარინა, თქვენ მინდა გკითხოთ, თუ შეასრულეთ ეს რეგულაციები, თუ ემზადებით, ან თუ შეასრულეთ, ან უკვე თუ ემზადებით იმისთვის, რომ გაიაროთ რეგისტრაცია და გაიხსნას თქვენი საოჯახო სასტუმრო მანამდე, სანამ თქვა ტურისტი შემოვა და მანამდე, სანამ დავიწყებთ ტურიზმის სფეროს განვითარების წელს. დიახ, ვემზადები, ჯერ შესრულებით არ შემისრულებია, მაგრამ ნამდვილად ვემზადები. ალბათ ხვალი მექნება უკვე განაცხადი. რა შედის მზადებაში, ანუ კონკრეტულად რისი გაკეთება გიიწევთ, რა რეგულაციებია, გაგაცნოთ ეს რეგულაციები, ვინმე თქვენ თვითონ მოიძიეთ და დაიწყეთ ამაზე ზრუნვა? რეგულაციები მე თვითონ მოვიძიე. ვემზადები ყველანაირად, რაც კი საჭირო, აუცილებელი, მინდა გავაკეთო ყველაფერი მაქსიმალურად. საჭიროა პირველ რიგში დეზო ბარიერები. პირველ რიგში სისუფთავე უმაღლეს დონეზე სასტუმროში. ძალიან თერმომეტრი. კი ბატონო. მომსვლელი სტუმრისთვის აუცილებელია. ძალიან ერთჯერადი ერთჯერადი პირბადები, ერთჯერადი ხელთათმნები, ერთჯერადი გადასაფარი, მაგდის გადასაფარებლები, კი ბატონო. ერთჯერადი ხალათები. შეიძინეთ ეს ყველაფერი? კი, მე უკვე კი ბატონო. არა, მე თვითონ შევიძინე. რთული არ არის თქვენთვის, როგორც პატარა საოჯახო სასტუმროებისთვის, ეს ხარჯთან არის, ხო? კი, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ეს ბარიერები არ შეიძლება ხარჯთან, ზართულია. ძალიან რთულია, ნამდვილად, მითუმეტეს ამ პერიოდში, კორონას პერიოდში ზართულია. მაგრამ ვახერხებთ რაღაცას რა. რამდენი ხანი იყავით დაკეტილი? დაკეტილი ჩვენ ხო უბრალოდ ჩვენ ხო ტურისტის გარეშე, ფაქტიურად ზამთარში ძალიან მინიმალურია ტურისტი. ხო, და როგორც გახსნიდან მაგიხსნა, აპრილიდან იხსნება უფრო მაისი, ივნისი, ორი თვეა რა დაკეტილი ვართ. ანუ პროცედურები როგორია ქალბატონი მარინა? ალბათ თქვენ მოიძიეთ ჯერ ეს, როგორც ახსენეთ, მოიძიეთ ეს რეკომენდაციები, რა უნდა შეგესრულებინა, ახლა როცა შეასრულებთ, შემდეგ უკვე რა ხდება, ანუ რა პროცედურა იქნება ეტაპობრივად, როგორ მიყვებით? ახლა განაცხადს გავაკეთებთ, მე გვიკავშირდება ქალაქის მერია. ქალაქის მერიიდან მოდიან შემოწმებაზე, როგორ ხდება ყველაფერს. თუ პრიადზე გვაქვს შესრულებული ყველაფერი, რა თქმა უნდა, მე გადაცემიდან ნებართვას მივიღებთ. თუ რაღაცა მინუსი გვაქვს, თუ რამე გამოსასწორებელია, მივიღებთ იმითგან შენიშნავს და რა თქმა უნდა კიდევ გამოასწორებთ. კი ბატონო. თან თქვენ ხართ, ასე ვთქვათ, ტურიზმის განვითარებაზე პასუხისმგებელი ორგანიზაცია ჩვენს რეგიონში, ხო? და მუშაობთ 6 მუნიციპალიტეტის მასშტაბით. რამდენადაც ვისი ზედამხედველობის სამსახურს, ქალაქის ზედამხედველობის სამსახურს, თქვენ დაყვებით რამდენიმე ობიექტზე იყავით სასტუმროების შემოწმების პერიოდში. როგორ ხდება მათი შემოწმება და რამდენად ასრულებენ ისინი ამ რეგულაციებს, იმიტომ რომ სამა სასტუმრომ უკვე მიიღო თანხმობა, მე რამდენადაც ვიცი. მინდა გითხრათ, რომ 12-მა, ანუ უკვე დაიწყო რეგიონის მასშტაბით. რეგიონის
ქალაქის მასშტაბით ან ნამდვილი მონაცემებით არის 12 სასტუმრო, რომელსაც დამაკმაყოფილებელი შეფასება, რომლებსაც დამაკმაყოფილებელი შეფასება მიიღეს და შეუძლიათ უკვე უმასპინძლონ სტუმრებს და ტურისტებს 15 ივნისიდან. Და მე რა შესაბამისად იმედია რომ 1 ივლისიდან უკვე გარე ტურიზმიც გაიხსნება. კი, ჩვენ თანამშრომლობთ, რა თქმა უნდა, მერიის ზედამხედველობის სამსახურთან და განვითარების გარდა კიდე ჩვენს მოვალეობაში შედის, ასე ვთქვათ, ხარდაჭერა და გვერდჩიდგომა იმ ძირე მეწარმეების, რომლებიც ამ სფეროში ოპერირებენ და მათ შორის სასტუმროები. ჩვენ შევეცადეთ, რომ რაღაცნაირი სიტუაციური ანალიზიც გაგვეკეთებინა, გარდა იმისა, რომ დაუყვებოდით მერიის სამსახურს, თუ თქვათ, რამდენად ზადარიან სასტუმროები ამ გახსნისთვის და როგორც აღმოჩნდა, ძალიან ბევრმა არც არ იცის ამ რეკომენდაციებს, ანუ არ ფლობს სრულ ინფორმაციას და შესაბამისად გეგმავთ, რომ კონსულტაციები ჩავატაროთ, ინდივიდუალური იქნება ის თუ ჯგუფური, თუმცა ამას გეგმავთ მუნიციპალიტეტის ტურიზმის სამსახურებთან ერთად. ეხლა ვაგროვებთ აი ვახალისებთ ამ ბაზებს, ვთქვათ, ყველა მუნიციპალიტეტში რომელი სასტუმროები აპირებენ გახსნას და ზოგადად რამდენი სასტუმრო ოპერირებს, ეს ისედაც გვაინტერესებს და შემდეგ, ნუ ამ საქმისთვისაც და დავგეგმავთ ძალიან ახლო მომავალში ამ შეხვედრებს და კონსულტაციებს, აი თქვენი გადაცემით მინდა ვისარგებლო და მოუწოდო ყველა სასტუმროს მეპატრონეს, რომ ჩვენს Facebook გვერდზე ძალიან აქტიურად ვაცხოვრებთ ინფორმაციას იმ ბმულებს, რომლის საშუალებითაც შეუძლიათ რომ გაეცნონ ამ ინფორმაციას, რომ როგორ და რანაირად უნდა შეასრულონ რეგულაციები, რომელი ფორმით უნდა იხემძღვანელო, რომ შეავსონ. და არის კიდევ ძალიან კარგი ვიდეო რგოლები, რომელიც აი ჯანდაცვის სამინისტროს მიერ არის შემუშავებული, სადაც ძალიან კარგად არის ახსნილი ზოგადად როგორ და რანაირად რაევალებათ სასტუმროებს. და ამას ჩვენ ძალიან აქტიურად ვაზიარებთ ჩვენს Facebook გვერდზე, რომელიც არის სამცხე-ჯავახეთის DMO და მოგიწოდებთ, რომ რაღაცნაირად, ნუ ჩაერთოთ თქვენს და აქტიურად. ვახსენებთ, რომ იყავი ზედამხედველობასთან ერთად, აი კონკრეტულად როგორ ხდება შემოწმების, რა აქვს სასტუმროს და რა არა, ანუ როგორ ამოწმებს ეს სპეციალური ჩეკლისტი არსებობს, ანუ ჩამონათვალია ეს ფორმა, თქვენ შეგიძლიათ რომ ნახოთ ამ ვებგვერდზე არის. ნებისმიერ ადამიანს შეუძლია ნახო ამ CV-ს ჩამონათვალის და ნუ ჩეკლისტი როგორ ის ანუ აქვს არა აქვს სასტუმროს და შემდეგ იღებულობს დამაკმაყოფილებელ თუ არა დამაკმაყოფილებელ შეფასებას. აუცილებელია ყველა პირობა დაკმაყოფილდეს ჩამონათვალი და მე რამდენადაც ვიცი 13 ფურცელია ეს მცირე ჩამონათვალი არ არის გალბათ მანერას ქერცო მოგიწევთ. ქერცო მოგიწევთ რომ შეამოწმოთ თქვენი სასტუმრო 13 ფურცელზე განთავსებული არ ვიცი ეს CEO და შეასრულოთ ყველაფერი ეს რეგულაციები რაც გევალებათ. მაგრამ მინდა გითხრათ რომ ეს ყველაფერი ისევ და ისევ ჩვენი მოქალაქეების უსაფრთხოებისთვის კეთდება და არა მხოლოდ ჩვენი მოქალაქეების ზოგადად ჩვენი უსაფრთხოებისთვის. თქმა უნდა. კაპიტანმა, თქვენ როგორ ფიქრობთ, ყველაზე რთულად შესასრულებელი ამ რეგულაციებში რა იქნება? იმიტომ რომ შეგახსენებთ რამდენიმე რეგულაციას, მე რასაც გავეცანი მაგალითად, ვისაც აქვს ყვების ბლოკი, საოჯახო სასტუმრო იქნება ეს სასტუმრო არ აქვს მნიშვნელობა, სამ სხვადასხვა ადგილზე უნდა გაირეცხოს ჭურჭელი, იქ უნდა იყოს 2-40 გრადუსიანი ავზი, ხო, ნიჟარა, სადაც შეიძლება რომ გაირეცხოს ერთხელ, მე შემდეგ მეორეჯერ, შემდეგ მესამეჯერ, ანუ ეს თუ იქნება პრობლემური, მაგრამ ხო თქვენთვის არ ამეთ საოჯახო ტიპის სასტუმროების კი საოჯახო ტიპის სას დიახ, თქვენი შემოსავალი არ არის ხო ისეთი როგორც თქვა 5 ვარსკვლავიანი სასტუმრო? რა თქმა უნდა, მით უმეტეს მე დამწყები ვარ ვაფშე. საერთოდ თუ დამწყები ხართ, მით უმეტეს რამ რთული რა იქნება ყველაზე რთულად შესასრულებელი? მესმის რომ დეზობარიერი შეიძლება იყიდოთ 70 ლარიღესო დღეს გაგუმხელა ერთმა სასტუმროს მეპატრონემ. დეზობარიერს ვიყიდით, სხვა რაღაცეების პრობლემა თუ იქნება, მაგალითად ერთჯერადი გამოყენების ნივთების, რომლებიც ძალიან ხშირად გჭირდებათ. ნამდვილად ზართული იქნება, რატომ? იმიტომ რომ ჯერ ტურისტი არ ჩანს, ხო? დიახ. თუნდაც პირველიდან იყოს ტურისტი. წარმოიდგინეთ ახლა ერთჯერადი ხალათი. ხო არის ნათქვამი, ერთჯერადი ხალათი რას ნიშნავს? თითოეულ ტურის თითოეულ ხმარების შემდეგ ის უნდა გადავაბდოთ, ხო? დიახ. წარმოიდგინეთ, ეს არის ძალიან დიდ თანხებთან დამოკიდებული. აჰა. კი, დაკავშირებული. კი ბატონო, მით უმეტეს ამ პერიოდში როცა კი, როცა ახლა არანაირი შემოსავალი არ აქვს ადამიანს. კიდევ ძალიან რთულია. თუ გქონდათ აი ამ პერიოდში მაისი, ივნისი, ივლისი, აგვისტომდე ვთქვათ ჯავშნები წინასწარ გაკეთებული, უცხოელ ვიზიტორებს. კი, რამდენიმე ჯავშანი მომიხსნეს, კი ბატონო.
რამდენიმე ჯამი. კი, რამდენიმე მქონდა. და როგორ ფიქრობთ, 15 ივნისიდან, როდესაც შიდა ტურიზმი უკვე დაიწყებს, ხო? 15 ივნისი უკვე არის სადაც ორშაბათ, სამშაბათ, სულ რაღაც სამ დღეში. შიდა ტურიზმს ექნება საშუალება რაღაც ქვეყნებში გინ ადამიანებს რომ გადაადგილდნენ. თუ ყავთ ხოლმე საქართველოსდან. კი, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, ორგანიზაციებიდან. კი ბატონო, როგორ არის? ანუ ეს ის იქნება თქვენთვის მომდენს, რომ ტურისტი არ შემოვიდეს, რომ შეიძლება რომ რა თქმა უნდა, კი, ტურისტი თუ არ შემოვიდა, მაინც იქნება მომგებიანი. კი ბატონო, მე ახლა მინდა მოგესმენინოთ ორი სასტუმროს მეპატრონის კომენტარი, რომელიც ჩვენ ჩავწერე და ასევე ახალციხის მუნიციპალიტეტის მერის და მხედველობის სამსახურის წარმომადგენლის, სანამ მოვისმენთ გეტყვით, რომ 60 სასტუმროა სულ ახალციხეში, 250 სამცხე ჯავახეთში და მათგან ძალიან მცირეს აქვს განაცხადი შეტანილი ახალციხიდან სულ 9 მიმართა ზედამხედველობას, მათგან 3 დაკმაყოფილდა, 3 დახარბაზდა და ერთმა თავათქვა ეკონომიკურ საქმიანობის გაგრძელებაზე. უარი მოდ მოვისმინოთ კომენტარები, რის შემდეგაც უკვე დავბრუნდებით სტუდიაში. სასტუმრო სექტორში დასაფებულებით უკვე გაივლიან რეგისტრაციას. შემდეგ ჩვენ გვეწოდება ელექტრონული სახით შეტყობინება ამ კომპანიების ჩამონათვალი შესახებ და ჩვენ უკვე ვალდებულება გვაქვს მივიდეთ, თან ვიქონიოთ ეს კითხვარი და გავიაროთ ეტაპობრივად მათთან, თუ ყველა მოთხოვნას ისინი აკმაყოფილებენ თუ არა. 1%-იც რო იყოს დახარვეზება, აი ერთი კითხვაც რომ იყოს უარყოფითი, ავტომატურ რეჟიმში ეს უკვე დახარვეზებას იწვევს მეწარმე სუბიექტისას. მათ ეს კი არ უჭირთ, ბევრი არ არის გაცნობილი, ამას ჩქარობს ამ პროცესის გავლას და შემდეგ ამ პროცესს ეჯახებიან. თუმცა გამოუსწორებადი ეს არ არის, იმიტომ რომ თავდაპირველად, როდესაც ჩვენ მივიღეთ რამოდენიმე მეწარმე სუბიექტს ესეთი განაცხადი, პირველ დღეს ისინი დახარვეზდნენ, მაგრამ ორი დღის შემდეგ მათ ეს ხარვეზი გამოსწორებული ჰქონდათ და მათ ისე მიიღეს შესაბამისად დადებითი პასუხი. COVID-19-ის გამომდინარე პროცესების გამო შეჩერებული ჰქონდა სასტუმროს მომსახურება, მაგრამ ახლა დადგენილი წესი ჯანდაცვის სამინისტროდან ის რომ უნდა მიგვეღო რეკომენდაციები, რომ უნდა ყოფილიყავით უსაფრთხოდ, უნდა დაგვეცვა ყველანაირი წესი COVID-19-ის წინააღმდეგ, ყველაფერი შევასრულეთ. თუმცა რაღაც პატარა უმნიშვნელო ხარვეზი ჰქონდა, ისიც გამოვასწორეთ და რაც გასაკეთებელი იყო, ალბათ იმაზე მეტი გავაკეთეთ და მზად ვართ, რომ მივიღოთ ტურისტი. ორი თვე დაკეტილები ვიყავით და იმის განმავლობაში მოგვიწია ამ პროცედურების შესრულება. საკმაოდ რთული იყო, არც ისე ადვილი, მაგრამ შეძლების დაგვარად შევძელით, რომ ეს ყველაფერი გაგვეთვალისწინებინა და გაგვეკეთებინა. იატაკის მოსაწმენდი ვედრაც უნდა იყოს აუცილებლად სხვადასხვა ფერის. სამზარეულოსი უნდა იყოს მწვანე, ტუალეტისა და აბაზანის მოსაწმენდი ვედრო უნდა იყოს წითელი ფერისა, წარმოიდგინეთ, მისაღებისა ლურჯი უნდა იყოს, მისაღები ოთახის ვედრო იატაკის მოსაწმენდი ლურჯი უნდა იყოს, რომ რადიკალურად უნდა განსხვავდებოდნენ ფერები იმის მიხედვით, რომელ ოთახს წმინდავ და რისთვის წმინდა. საკმაოდ რთული არის შესაძენად ფინანსებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ერთ პატარა დეზობარიოში მივეცი 70 ლარი. აქედან გამომდინარე, ჩვენ გვაქვს რამოდენიმე შესასვლელი საოჯახო სასტუმროში და ყველა კარებში უნდა იყოს ეს დეზად, ეს დეზობარიერი უნდა იყოს, დეზობარიერი სამზარეულოში. ჩვენ ვემსახურებით ჩვენ ტურისტებს მასტერკლასებით ქართული სამზარეულოს პოპულარიზაციას ვახდენთ და გვაქვს რამოდენიმე სამზარეულო, სამი სამზარეულო გვაქვს. ყველა სამზარეულოში უნდა იყოს დეზობარიერი, წარმოიდგინეთ და რამდენ თანხებთან არის ეს დაკავშირებით. სირთულეს არ წარმოადგენს არც შოუნა და არც გაკეთება ჩვენთვის ამ ყველა სირთულეს წარმოადგენს ფინანსური მდგომარეობა, რომ რაღაცა იცით, რაღაცა ორგანიზაცია რო იყოს, რომ აი რაღაცა შეღავათიან ფასებში რომ მოგვაწოდოს ასე პატარა სასტუმროებს და ისიც კიდე არ ვიცით, რომ წელს ტურისტი იქნება თუ არა, ამ ხელა ხარჯები რო გავწიოთ, აქედან გამომდინარე. გიბრუნდებით სტუდიაში, ვაგრძელებთ გადაცემას, საუბრობთ სასტუმროებისა და სასტუმროებისთვის დაწესებულ რეგულაციებზე. ქალბატონ მარინაზე დამხედველობის სამსახურის წარმომადგენელმა ახსენა ესეთი რაღაც, რომ როცა შედიან ჯანდაცვის სამინისტროს ვებგვერდზე სასტუმროს მეპატრონეები, ისინი ხშირად ეძებენ რეგისტრაციის ფორმას და არ ნახულობენ იმ რეკომენდაციებს სრულად, რომელიც არის განკუთვნილი ამ სასტუმროებისთვის. თქვენ შემთხვევაში როგორ იყო? ანუ ვინმე მოგაწოდათ ინფორმაცია, რომ უნდა გენახათ ეს რეგულაციები? ზოგიერთი სასტუმროს მეპატრონე ამბობს, რომ
იყვნენ ორგანიზაციები, რომლებიც დაუკავშირდნენ მათ და გააცნეს ეს რეგულაციები. ახლა თეონამაც აღნიშნა, რომ მათი ორგანიზაციაც იწყებს აქტიურად, რომ დაიწყოს ამ სასტუმროებთან საუბარი იმის შესახებ, რა რეკომენდაციები აქვს გასათვალისწინებელი. თქვენ შემთხვევაში როგორ იყო? გაიცან ჯერ რეკომენდაციებს, თუ უბრალოდ ფიქრობთ, რომ მოდი დავრეგისტრირდე და რაც იქნება, იქნება? არა, არ გავცნობილ ვარ. იცი როგორ მოხდა? რომელმა სასტუმროებთან გაიარა, იმას დაუკავშირდი და იმან მომაწოდა ყველა ინფორმაცია. ან თქვენ სასტუმროებთან დაუკავშირდებით ერთმანეთს? კი, აუცილებლად. უბრალოდ რა კი ესეთი მდგომარეობა იყო, მე უცებ სასტუმროს მდგომარეობა მივატოვე გვერდზე და სხვა საქმეს მოვკიდე ხელი აი იმ პერიოდში და იმიტომ რომ ძალიან ვერ მივაქცია ყურადღება. ეს როგორც ასე ერთგვარი გამოსავალია სასტუმროებისთვის, იმიტომ რომ ორთვიან თუ სამთვიან პერიოდში, როცა ახალგაზრდა ვიზიტორები, მათ დაიწყეს სხვადასხვა ბიზნესის გაკეთება, მაგალითად, როცა ჩვენ გამოკითხვას ვაკეთებდით სხვა სასტუმროს მეპატრონეებთან ახალციხეში, ძალიან ბევრი ამბობდა, რომ სხვა ბიზნესი დაიწყე, ცდილობ რო სხვა რაღაცით განვავით, რომ ეს არის ის, რომ იმედი აღარ გაქვთ, რომ ტურისტი შემოვა, ანუ ვერ ხედავთ, არ ვიცი, მომავალი ან მიდა ასე ხო, ვერ ხედავთ იმედს, რომ შემოვლენ ტურისტები, იმიტომ რომ თქვენი შემოსავალი ალბათ ერთად უცხოელ ტურისტებზე იყო დამოკიდებული. იცით რა, უიმედოდ ჩემი მტერიმა, მე ყოველთვის მაგიმედი, რომ აუცილებლად შემოვა ტურისტი, მაგრამ კორონას დროს ისეთი მდგომარეობა იყო, იმ პერიოდში ტურისტი ხო საერთოდ არც არსებობდა და ხო უნდა გიარსება რაღაცით, ხო? აჰა. ამიტომ უცებ ჩავანაცვლე სხვა ბიზნესით. ახლა თუ გაქვთ რაღაცა თქვენი გეგმა, რამდენი უნდა შემოვიდეს ეს ტურისტი, ვინ უნდა შემოვიდეს იმისთვის, რომ ეს ზარალი ანაზღაუროთ და ზოგადად რა ზარალზე გვაქვს საუბარი? მომისმინეს ხარლო, წელს ისეთი ტურისტი ვერ შემოვა როგორც წინა წლებში. ფიქრობთ რომ ეს რეალობა ჩავარდნილია? რეალობა ჩავარდნილია, ეს რეალობა, მაგრამ იქნება ის ცირედი ნაწილი მაინც შემოვა. საქართველოდან? საქართველოდან. დამსვენებელი კი? არა, ვერანაირად. ზარალი როგორ ეხლა მე მაგ გადასახდელი ბანკში. ყოველთვიური გადასახდელი. საიდან მოვკაჭო მე იმ ფულს, რომ ბანკში შევიტანო? არ არსებობს ეგეთი. წელს ეგეთი ამბავი არ არსებობს. ანუ ეს წელს დარწმუნებული ვარ, მაგაში დარწმუნებული ვარ. ფიქრობ რომ ჩავარდნილია? კი, უბრალოდ საარსებოს იშოვი. ბანკი გადავა გვერდზე და ვიშოვით ოჯახი რომ შევინარჩუნოთ. საკვები. ახლა ისევ იმ ბიზნესით, რომელსაც ჩაანაცვლეთ? კი, იმ ბიზნესით. ნუ სასტუმროც ძალიან ისე მცირედ თუ წაგვეხმარა, ძალიან მცირედი ნაწილით. კი ბატონო. თანა სასტუმროს მეპატრონები ფიქრობენ რომ ჩავარდა წელს ბიზნესი. კი, კი, ეგრეა, რეალობაა. რა შემო თქვენ რა სიტყვით? ალბათ, არ ვიცი, თუ გაქვთ საუბრები უცხოელ ჯგუფებთან, უცხოურ ჯგუფებთან, ტურისტულ კომპანიებთან, თუ ფიქრობენ ისინი შემოსვლას, მაგალითად, ჩვენთან ძალიან ბევრი შემოდიოდა ხოლმე ისრაელიდან, ხო? და რაღაც ტურიზმის სააგენტოში დაიწყო საუბარი იმაზე, რომ ისრაელიდან შემოვიდა პირველი ტურისტი, შემდეგ დასრულდა ამაზე საუბარი, იმიტომ რომ ისრაელმა უარი თქვა. ანუ თქვენ როგორ გესახება წინ ეს რამდენიმე თვიანი მომავალი, ასე ვთქვათ? ხო, იცით როგორ არის ეს თემა, მე მგონი, ანუ ჩვენ დონეზე საკითხი ამ ეტაპზე არ წყდება, იმიტომ რომ მოგეხსენებათ რა სიტუაციაც არის არა მხოლოდ საქართველოს. თუ გათვლები გექნებათ წინასწარ. თუ ანუ ის რასაც თქვენ ამბობთ, რომ ჩვენ გქონდეს უშუალოდ მოლაპარაკებები და ეს ძალიან მაღალ დონეზე წდება ეს საკითხები, აი თუნდაც გავიხსენოთ ის ისრაელთან იგივე ხო, როგორი იმედით ვიყავით, რომ ისრაელთან მოხდებოდა ეს გახსნა ხო და მოხდა ისე, რომ ეხლა რაღაცა ერთი კვირის წინ აფეთქდა ეს კოვიდ სიტუაცია და შეიცვალა ყველაფერი. ანუ ამ ხრი ცოტა რთულია ჯერჯერობით რაღაცა პროგნოზირებს ბიზნესის გაკეთება, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენ რატომღაც ძალიან დიდი იმედი გვაქვს და აქცენტს ვაკეთებთ ამში და ტურიზმზე, იმიტომ რომ ნუ ყველა ადამიანები ვართ, რაღაცა ორი თვის განმავლობაში ჩაკეტილები ვიყავით ფაქტობრივად ყველანი, ხო? და ბუნებრივია გვაქვს საჭიროება და მოთხოვნილება იმის, რომ გავიდეთ და აი მეც პირადად ეხლა რაც უფრო აქტიურად დავიწყე სახლიდან გარეთ გასვლა, იმდენი ძალიან ბევრი ადგილია თუნდაც ჩვენს რეგიონში და საქართველოშიც, რომელიც აღმოსაჩენია და თავიდან დასათვალიერებელია და რატომღაც გონია რომ თუ ამ ინფორმაციას სწორი კუთხით მივაწვდით ისევ ჩვენს მოქალაქეებს,
ასე მგონია რომ არც ისე უიმედო ვითარება შეიძლება გქონდეს ტურიზმში შეც არ დარჩებით თუმცა წეღან თქვენ ახსენეთ ძალიან რაღაც პოზიტიური რამ რომ ჯავშნები არსებობს კიდე რამდენიმე სასტუმროში ეს ჩვენთვისაც გასაკვირი იყო რომ რამდენიმე სასტუმროსთან საუბრისას გაირკვა რომ ის ჯავშნები ეხლანდელი არ ანუ რამდენიმე თვის წინანდელი კოვიდ სიტუაციამდე ჯავშნები სხვადასხვა ქვეყნიდან ეს გერმანიიდან ავსტრიიდან ჰოლანდიიდან ჯერ ისევ აქვს სასტუმროებს ივლისი აგვისტო და ჯერ არ არის გაუქმებული. ანუ შესაბამისად ვიტყოდი იმას რომ რა თქმა უნდა რომ შესაძლებელია კიდეც ჩვენ სასიკეთოთ მოტრიალდეს ყველაფერი. კი ბატონო, ნახოთ. კავტომანა, ძალიან ბევრი რამის შეძენა გიწევთ და ძალიან ბევრჯერ ჩამოვთვალეთ ამ გადაცემაში უკვე ისი შეძენაც გიწევთ. რა თქმა უნდა, რისკის ფასად. არიცით მოვა თუ არა სტუმარი ტურისტი ზეგან ახსენეთ რომ შეიძლება არ იყოს რამდენად გიღირთ ამ ყველაფრის გაკეთება იმ პირობებში როცა არიცით ვინმე შემოვა თუ არა თქვენს სასტუმროში მომისმინეთ ხარ რომ რაკი თავზე აიღე რაკი ხარ სასტუმროს მეპატრონე რაკი ამდენი ისრომე ის მოახერხე სასტუმრო აშენე ვალი გამოიტანი ყველაფერი ხო ეს უკვე წვრილმანია ის და ღირს ნამდვილად აუცილებლად იმიტომ რომ რისკი აუცილებლად. ღირებულებაზე რა სიტყვით გავთვალებანა? ეს ხომ არ გაზრდის ღირებულებას, იმიტომ რომ თქვენი არა, ღირებულებას არ გაზრდის, ნამდვილად არ გაზრდის, რატო იმდენად მცირე იქნება დარწმუნებული ტურისტი, რომ თუ ღირებულებას გაზრდი, არასებობს ის თუნთას ქვეყანაში აიწეს ფასები ხო? თუ რა თქმა უნდა, თუნთას ქვეყანაში აიწეს, ეს უკვე სხვა მდგომარეობაა, მაგრამ პირად პიროვნება რო აწიოს ღირებულება, ის თავისი მინუსია. თუ მაგალითად ღირებულებას იგივეს დატოვებთ, თუმცა გასავალი ძალიან ბევრი გექნებათ. ამუშავებთ ამ საოჯახო სასტუმროს, გეყოლებათ პერსონალი, გეყოლებათ რამდენიმე ალბათ დამსუფთავებელი მაიც ხო, დამაგებელი მაიც გეყოლებათ, ამათაც ხო ხელფასი უნდა გადაუხადოთ რეალურად. წარმოიდგინეთ ჩვენ ოჯახის წევრები ვაგვარეთ ყველას. თქვენ თვითონ. კი, ამიტომ ჯერ არა გვაქვს ის საშუალებები რომ ავიყვანოთ. ამიტომ ყველა ოჯახის წევრი ანუ ფიქრობთ მოქმედებს. კივა თქვენი წინ სარ პროგნოზი როგორია თენა? ხომ არ გაზრდის ის ყველაფერი ღირებულება სასტუმროებში, იმიტომ რომ ხშირად დადიხართ სასტუმროებთან, იმიტომ რომ თქვენ მიერ შემოყვანილი ტურისტების რაღაცა კომფორტი, უსაფრთხოება პირდაპირ აისახება ამ სასტუმროების მდგომარეობაზე, ხო? არ ვიცი სიმართლე გითხრათ ეს ხომ არ საუბრობდნენ არა ამაზე საუბარი ჩვენთან ანუ ჩვენ არ გქონია სასტუმროებთან და არ ვიცი ეს ალბათ სასტუმროების გადასაწყვეტია თავად და ფასები აქვთ გამომდინარეობს ზოგადად შემცირებული ეკონომიკური მდგომარეობიდან ალბათ კი ბატონო პირიქით რა სამთქო პირიქით შეგიძლიათ შეხვიდეთ და კომპიუტერით საშუალებით ნახოთ ფასები აქვთ ზოგიერთ ძალიან დაბალი ამ პერიოდში დადებული კი ამ პერიოდში აქვს ძალიან დაბალი თანხები დადებული. იმისთვის რომ ალბათ მოიზიდონ. ხო, იმისთვის რომ მოიზიდონ, კი ბატონო. კი, ძალიან დაბალი ფასებით. მე იმედი მაქვს რომ მოვა ჩვენთან ტურისტი, იმედი მაქვს რომ თქვენს გაგეჩნდებათ ნამდვილად სასტუმროებიდან. თქვენი გეგმები გექნებათ ალბათ ტურიზმთან დაკავშირებით, თუ რაიმე ისეთია. კი, ჩვენ ძალიან დიდი გეგმებით ვიყავით, ალბათ გემახსოვრებათ ჩვენი პირველი. კი, თქვენი ყავით ჩვენთან სტუდიაში სტუმრობთ. და ძალიან ისეთი, მაგრამ მე ეს დაემთხვა და რამდენიმე ანუ ფაქტობრივად ორი თვის განმავლობაში ჩაკეტილები ვიყავით, მაგრამ ახლა დავიწყეთ განვაახლეთ რაღაც ეს რეგიონის ინვენტარიზაცია, ასე ვთქვათ. აი ამ კვირაში მაგალითად მოვინახულეთ დაცული ტერიტორიები, ჯავახეთის ტბები, პატარა აბული, საარო და რაღაც ფიქრობთ სხვადასხვა ტურების შექმნას და ამის გაპიარებას, რომ ადამიანებმა სხვა უკვე ნაცნობი ადგილების გარდა სხვა რაღაცებიც ნახონ სამხრეთ ჯავახეთში. აი ამაში ჩართულები იქნებიან მაგალითად სასტუმროების საოჯახო სასტუმროები, მაგრამ თქვენ თუ ჩამოიყვანდა რა თქმა უნდა, ნუ განთავსების ობიექტის გარეშე, ნუ ადამიანი როდესაც ჩამოდის ადგილზე, ფაქტობრივად ძნელია ხო? არ არის ეს ტურს მიმული არ არის ეს გიდი იქნება ეს განთავსების ობიექტი თუ ტრანსპორტის საშუალება. ჯავახეთის ტბები ახსენეთ და მე მითხრა ზოგადად რეგიონსაც შევეხოთ, იმიტომ რომ მთელი გადაცემა რაღაცნაირად ახალციხეზე საუბრობთ. ამ რეგიონის მასშტაბით რამდენად მზადყოფნა ამ სასტუმროების იქნება საოჯახო სასტუმროების ალბათ თქვენ იქნებათ ცდომა, რადგანაც მთელ რეგიონს მოიცავთ. რამდენად მზად არის? როგორც მოგახსენეთ, აი ჩვენ ხომ მცირე მასშტაბიანი ასე ვთქვათ ეს მოკლევა გავაკეთეთ და აღმოჩნდა როგორც თავი
ცნობიერების დონე არც ისეთი მაღალია ამ რეკომენდაციების მიმართ. აქედან გამომდინარე ჩვენი ინიციატივა, რომ ყველანაირად შევეცადოთ და მხარში დაგიდგეთ, რომ ამ ინფორმაციას ისეს დავაანონსებთ, შევქმნით რაღაც კითხვარსაც ელექტრონულად შეგეძლებათ დარეგისტრირდეთ, ადგილზეც მოვალთ თქვენთან, თუ ეს თქვენი სურვილი იქნება და შევეცდებით, რომ რაღაც კონსულტაცია გაგიწიოთ, რას უნდა აკმაყოფილებდეთ იმისთვის, რომ დამაკმაყოფილებელი შეფასება გაიღოთ. ადგილის მარტის ორგანიზაციის მარკეტინგისა და საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერი თეოდნა ჟუჟუნაძე, დიდი მადლობა სმენზე და მაყურებელს ნახვამდის.